ახალქალაქში ნაციონალური მოძრაობის პარტიის წევრების ცემის შემდეგ მეორე ტურში ეს ვიზია ისახება უარყოფითად. ზოგადად, როდესაც რაიმე ცუდი ფაქტი ხდება, ვინც არის ამ ფაქტში დამნაშავე, ანუ ვინც არის მოძალადე, ანალოგიურად აისახება, ანუ ეს ყველაფერი იმაზე, ვინც აშავებს. ისევ ზურაბიშვილზე, იმიტომ რომ მათმა მომხრეებმა გააკეთეს ეს სისულელე. როგორ შეიძლება ცება, ვისაც ვინ უნდა, ვის კანდიდატი, ვისაც ვინ უნდა, მისცემს ხმას და ბოლოს ვისაც უმრავლესობა მიემხრობა და გაიყვალენ, იმას დავემორჩილებით, ასე როგორ შეიძლება ველურები ხმა რა ვართ. გააჩნია რა მიზეს, რატო ცემეს, ახლა ადამიანის ცემა არ ნიშნავს იმას, იმ ნიშნით, რომ რაღაცგან ნაციონალური მოძრაობის წევრია, თუ იმსახურებს, გასალახ ყოველთვის გაილახება ზოგადად და გააჩნია სიტუაციას, ადგილებ ზუსტად კონკრეტულად არ ვიცი რა სიტუაცია და როგორ იყო, მაგრამ იქიდან გამომდინარე არის და არავის არაფერი დააკტება, გარდა იმისა, ვინც რამეს დააშავებს, საცემი ყოველთვის გაილახება. არა მგონია ვინმეს რამე დააკლოს. ასეთი რამე საერთოდ არ უნდა ხდებოდეს არჩევნებზე და დააკლებს, რა თქმა უნდა, იმ პარტიასა, ვინც იძალავა იმაზე, ამორჩეველზე, რა თქმა უნდა. ახლა ზოგადად ესეთი ექსცესები ყოველთვის ხდება. ეს ახლა ძალიან უხეშ ფორმებში გადავიდა ყველაფერი, რაც იმ უბანზე მოხდა, მაგრამ ზოგადად ახლა ასეთ რაღაცები არჩევნების შედეგებზე ზოგადად გავლენას ვერ მოახდენს. არი მოქმედებს ზურაბიშვილზე. რომა მოხდეს ესეთი გაუგებრობა რა. არჩევნებს ყოველას თავისი თავისუფალი ხმის უფლება უნდა ქონდეს არჩევნებში. ოსიმაზე აისახება ჩემი აზრით ცუდად. ვინაიდან ნაც მოძრაობის წევრები ცემეს. მიუხედავად იმისა, რომ როგორც ვიცი, ახალქალაქში უფრო მეტი ხმა მოაგროვა ოცნების პარტიამ, მაგრამ ახლა ჩაუვარდებათ სავარაუდოდ. უფრო მეტად აისახება თვითონ ნაცემ ხალხზე თუ და რა შენი არ ვიცი.